კიდევ ერთი ბრალდება ემზარ ჯიქურაშვილის წინააღმდეგ ამჯერად გაჭრეთის საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეები კომისიის წევრ თორნიკე წინწალაშვილს ემზარ ჯიქურაშვილის აგიტაციაში ადანაშაულებენ. ფაქტად კი აუდიო ჩანაწერს აქვეყნებენ. საუბნო საარჩევნო კომისიაში ამ ფაქტთან დაკავშირებით გამართულ ხდომას ჩვენი ჟურნალისტის დაესწრო და ვრცლად სიუჟეტში კი ამბობთ. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის გივი რამაზაშვილის ბრალდებით მისი კონკურენტი ემზარ ჯიქურაშვილი კაჭრეთში არჩევნების გაყალბებას ცდილობს. ამისათვის კი გამგეობის თანამშრომელს თორნიკე წინწალაშვილს იყენებს, რომელიც ამჟამად ჩვეულებაშია და საარჩევნო კომისიის წევრი გახლავთ. მან ფაქტის დამადასტურებლად აუდიო მასალა წარადგინა, რომელიც კომისიის თავმჯდომარეებმა ფარულად ჩაიწერეს. იმის გამო, რომ ხმა ხარვეზით ისმის შინარსის მოკლე ნაწყვეტს ამ ფორმით გთავაზობთ. ჩვენ ვართ კოალიცია და კოალიციის წევრები უნდა გავიყვანოთ, მომაწოდეთ ციები, მე და ემზარმა უნდა გავიაროთ, ვინ არის, ვინ ვის იცნობს, ვიზე მუშაობს, პარტიული დამუშავება უნდა მოვახდინოთ, ამბობს თორნიკე წინწალაშვილი. თქვენ ახლა ქართული ოცნებიდან წარდგენილები კომისიის თავმჯდომარებს ეუბნება თორნიკე, რომ უნდა მოიხსნას რამაზაშვილი გივი და ყველაფერი გაკეთდეს, გავიდეს ემზარი ჯიქურაშვილი. ამისათვის გვჭირდებოდა ეს ციები და ემზარი უნდა დამჯდარიყავით ამ ციების გაშიფრვაზე. და ეხლა უხერხულია ემზარი ელოდება ამ ყველაფერს და სიებს რომ მივიტან ცოტა უხერხულიაო. სიებს რომ ვერ მივიტან ცოტა უხერხულიაო. ეს ფაქტი დღეს მე-12 საუბნო საარჩევნო კომისიამ განიხილა. თორნიკე წინწალაშვილმა დაადასტურა, რომ აუდიო ჩანაწერი ნამდვილია. მისი განმარტებით კომისიის თავმჯდომარეებს სიებისთვის სურათების გადაღება კოალიციის ინტერესების დაცვის მიზნით დაავალა. ზეწოლა და მუქარა კი არ უკადრია. მისივე განმარტებით აუდიო ჩანაწერში გამოთქმული ფრაზაში ემზარი უნდა გავიყვანოთ, მისი არჩევნებში გამარჯვება არ იგულისხმა. სად უნდა გაიყვანა, ეს ვეღარ გაიხსენა. კი, ვადასტურებ, რომ ეს ნამდვილად ჩემი საუბარი არის, მაგრამ თვითონ ჩანაწერი არის ცუდ მდგომარეობაში, კონტექსტთან ამოგლეჯილი არის ფრაზები, აქედან გამომდინარე შინაარსობრივად გაუგებარი არის. საკმაოდ გრძელი საუბარი იყო, თანათან მოვიფიქრებ, გავიხსენებ, ზუსტად რაზე იყო საუბარი იქ. კოალიციის ინტერესები უნდა დაიცვან, კი, მათ შორის კოალიციის ინტერესებიც. როგორც სხვა სუბიექტების ინტერესები. კომისიის თავმჯდომარეებმა ხდომაზე დაადასტურეს, რომ თორნიკე წინწალაშვილი მათ უკანონო დავალებას აძლევდა. გითხრა, რომ უნდა გადაგვეყო სიებისთვის, თვითოფურცლისთვის თვითონ სურათი და ჩამოგვიტანა ეს ინფორმაცია მეორე დღეს ტრენინგზე. იმიტომ, რომ ჩვენ ვართ კოალიციიდან დანიშნული წევრები, უნდა ვიმუშაოთ კოალიციის კანდიდატზე და უნდა გავიყვანოთ კოალიციის კანდიდატი ემზარი ჯიქურაშვილი. მე არავის წინააღმდეგი არ ვარ, არჩევნები უნდა ჩატარდეს სამართლიანად და ვინც გაიმარჯვებს, გაიმარჯვოს. აგიტაციის ფაქტთან დაკავშირებით მე-12 საუბნო საარჩევნო კომისიამ ოქმი შეადგინა. სასამართლო გადაწყვეტს დააჯარიმებს თუ არა თორნიკე წინწალაშვილს 2000 ლარით. მანამდე კი დრო ექნება გაიხსენოს აუდიო ჩანაწერში გამოთქმულ მის სიტყვებში რა იგულისხმა. თავად ემზარ ჯიქურაშვილს კი დღეს ტელეფონითაც კი ვერ დაუკავშირდით.